ადრეული ქორწინება თუ ერთია, თანასწორობა ოჯახიდან იწყება, სახლის ძალადობას განიცდის სახლი არ არის. ამ სახელწოდების სტენცილები ახალციხელმა ახალგაზრდებმა ქალაქის ქუჩებში განათავსეს. აქციის მიზანს გენდერული საკითხების კუთხით საზოგადოების ინფორმირებულობა წარმოადგენდა. ღონისძიება პროექტ ერთად გენდერული თანასწორობისათვის ფარგლებში გაიმართა, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაცია სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი ახორციელებს. მისი კოორდინატორის თამინა კაპანაძის თქმით, მსგავსი სახის ღონისძიებები უკვე გაიმართა ბორჯომსა და მარნეულში. რამდენიმე დღეში აქცია მოწმობაში მოეწყობა. პროექტი ერთად გენდერული თანასწორობისათვის ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის ენგიოს დახმარებით. ეს წარწერები ეძღვნება ადრეული ქორწინების საწინააღმდეგო პროპაგანდა, პლუს ამას ძალადობას და ოჯახურ თანასწორობას. ძალადობის წინააღმდეგ მიმართული და ოჯახურ თანასწორობის ხელშემწყობი წარწერა. დღევანდელი ჩვენი აქცია ემსახურება გენდერული პრობლემატიკის წარმოჩენას. ჩვენ დავიტანეთ სხვადასხვა სახის წარწერები პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე.